Sinasarciano dotsne bisizulvelis kampaniis ertserti tsamqani politikosi rogor chans Shalva Papuashvili ikneba. Parlamentis spikeri dghevandeli sagangebot chanishnuli briefingit dazinaurda romlis mizanits arasamtavrobo organizatsiebze tavdasxma iqo. Eklesiis mtrebad man daasakhela tolerantobis tsentri, organizatsia romelits 2005 tsilidan tanastor uplebiani garemos chamoqalibebistvis mushaobs da sovlabi romelits sabchota totalitarul tsarsuls stavlobs. Organizatsiebma Stalinis ganmadidebeli khati gaakritikes rats ase personalurat sheekho otsnebas. Papuashvilma dges organizatsiebis tsevrebits daasakhela mat Georgi Kvizhinadze esaubra romelits pirdapir etershi guertsdeba. Diah Luca, ciò che è obbret Parlamento, sta uccidendo Shalva Papuashvili, sta uccidendo Cesaris, Beka Mindiashvili, Romelizzaris, Tolerant, Obis Centris, Hemzhuaneli, Rogurz Mindiashvili, Azhadebs, Samtsukharua, Rodesas, Parlamento, sta uccidendo Marekenepsa, Parlamento, Tribuna, Santi, Dasa, Luri, Propagandisa, Daritorikis, Kasar Celeblat, Mindiashvili, Kmit, Shalva Papuashvili, Mizaniararis, Eklesis, Dazu Aramed, Missi Mizaniaris, Romba Muachtinos, Tolerant, Obis Centris, discretazia da sazugadoebashi misi tsuda tsarmochineba Beka Mindiashvilis tkmit mashi rodesats khelisuprebis tsarmadgenlebi iqereben sa parlamento tribuna antidasavruli propagandis gasavrtseleblat shesazlua es emsakhurebodes ertadets rom khelisuprebam shemuabrunos rusuli kanoni rat shekhelba Shalva Papuashvilis tavdasqmis kidevert obyekts es aris sabchota klevis laboratoria da misi tsarmadgeneli Georgi Kandelaki rogorcis ambobs ქვეყნისა და სამშობლოს ღალატი არა საბჭოთა წარსულის ძიება, არამედ სტალინის განდიდება, რასაც ქართული ოცნების ხელისუფლება აკეთებს. სამშობლოს მტრობა სტალინის შესახებ სიმართლის საუბარი კი არ არის. Სამშობლოს მტრობა და წინაპრების შეურაცხყოფა მის დანაშაულებების შესახებ და ჩვენი Stalinis წინააღმდეგ ბრძოლის ისტორიაზე საუბარი კი არ არის. Ჩვენი წინამორბედების და წინაპრების ხსოვნის შეურაცხყოფა, ვინც დაიღუპა მე-20 საუკუნეში საბჭოთა ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლაში, არის სტალინის განდიდება. Აი ეს არის სამშობლოს მტრობა და არა სტალინის შესახებ მისი ისტორიის კვლევა და ასე შემდეგ. Კატასტროფის თვალსაჩინო ჩემი აზრით, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე ამ ტრიბუნას იყენებს კონკრეტულად ერთი ადამიანის ამ შემთხვევაში ჩემს წინააღმდეგ რაღაცნაირად დასაგეშად საზოგადოების, როცა მათ ხადებს მტრად და ასევე სრული არაკომპეტენტურობის მაჩვენებელია. Თუ გუშინდელი განცხადება იმას დაკავშირებით, რომ დღეს მე ან ტოლერანტობის ცენტრის ახალგამომცელს ექვემდებარება და მიმართავს ახალგამომცელს, რომ რაღაცა იღონოს ამ თვალსაზრისით. Ეს არის მიზანმიმართული კამპანია საიმისოთ, რომ ტოლერანტობის ცენტრი დაასუსტოს ან ტოლერანტობის ცენტრის რაღაცა გაუქმება მოითხოვოს და მიზანს მიაღწიოს ამ თვალსაზრისით. Ახსენა რუსული კანონი, ეს არის პარლამენტი, რომლის უმრავლესობა და რომლის თავმჯდომარე ხელს აწერდა საქართველოს პირდაპირ გადაბარგებას რუსეთში რუსული კანონის მიღებით და შესაბამისად შესაძლოა აი ასეთი ტიპის კანონის შემოტრიალება სურდეთ. Არ არის გამორიცხული ეს. Ქართულმა ოცნებამ არასამთავრობო სექტორზე შეტევა მას შემდეგ დაიწყო, რაც სამების საკათედრო ტაძარში მატრონა მოსკოველის ხატზე აღმოაჩინეს სტალინის ფრაგმენტი და შემდგომში ამ ხატზე გამოხატეს პროტესტი და საღებავი შეასხა ნატაფერაძემ. Როგორც Შალვა Პაპუაშვილმა ჯერ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში განაცხადა და მოუწოდა სახალხო დამცველს, რომ ტოლერანტობის ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებებზე რეაგირება მოეხდინა, თუმცა შემდგომში როდესაც Შალვა Პაპუაშვილი კარგად გაერკვა იმაში, რომ სახალხო დამცველს არ ექვემდებარება ტოლერანტობის ცენტრი, შემდგომში დღეს დაასვენების დღეს საგანგებო ბრიფინგი ჩანიშნა Შალვა Პაპუაშვილმა და საპარლამენტო ტრიბუნა კვლავ ანტიდასავლური პროპაგანდისთვის გამოიყენა და თავს დაესხა არასამთავრობო ორგანიზაციებს, მათ შორის თავს დაესხა ასევე საერთაშორისო ორგანიზაცია USAID-საც.